მე ვარ მარიამ ევგენიძე 6 წლის. სწავლობ მე-6 საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობაა ცეკვა, სიმღერა, სპორტი და ხელოვნება. ყველაზე მეტად მიყვარს ხატვა. ხატვაზე არ დავდივარ და ყველაფერს ჩემით ვისწავლე. მე ვიცი გოგონას ხატვა, სახლის ხატვა, სოფელის ხატვა და გოგონას ხატვა. ყველაზე ძნელია გემის დახატვა. ყველაზე ადვილი არის სახლის დახატვა. მე ახლა გასწავლით სახლის დახატვას. პირველ ვიწყებთ სახურავით, შემდეგ ვიწყებთ ფანჯრებით, შემდეგ ვიწყებთ კედელის, შემდეგ ვიწყებთ ბუხარის, შემდეგ ვიწყებთ ფანჯრებს, შემდეგ ვიწყებთ კარებს, შემდეგ კიდე ბალახებს. სახურავი გავაფერადოთ მინდა წითელ ფერად და მინდა კედელი გავაფერადო რამე როგორ ფერში და ესეც ფერში. ყავის ფერში მინდა რომ ფანჯრები გავაფერადო წითელ ან ყვითელ ფერში, მოდი გავაფერდებ ყვითელ ფერში და კარებს გავაფერადებ მოლურჯო ფერში. ჩემი საყვარელი ფერია ვარდისფერი და რომელი ფერიც არ მომწონს, ის არის შავი. იმიტომ არ მომწონს შავი, არის ძალიან შავი და ვერ ვხატავ ვერაფერს. ჩემი ნახატებს იმიტომ არ ვყიდი, რომ მომწონს და მინდა რომ მე დავიტოვო. ყველაზე ხშირად ნახატებს ჩუქნი ჩემ მეგობარ სოფიას. მეგობრობა ის როგორც მეგობარი გიყვარს ან მეგობარი არ გიყვარს. მე ახლა მყავს 4 მეგობარი და მინდა რომ მყავდეს მე-5. მეც მიყვარს აჩუქრებს მჩუქნი. ამ ბოლო დროს მაჩუქეს მაგალითად პლანშეტი. ჩემი ოცნების საჩუქარია მაგალითად ტელეფონი. ახლა ტელეფონი არ მაქვს და დედიკოს ტელეფონით ვრეკავ. ხანდახან ჩემ მამით და ჩემს ვრეკავ, ხანდახან კიდევ ჩემ მეგობრებს და ჩემ ბაღელებს. ბაღი კარგი იყო, მაგრამ ძალიან მოუწევს სკოლა. ბაღში ყველაზე კარგი იყო, რომ მეგობრები მყავდა და ძალიან ბევრი გოგოები და ბიჭები იყვნენ. ეს თამაშობდი და ტკბილად მეცინი. ჩემი საყვარელი თამაშია კუბიკებს რომ აწყობენ. ჩემი სკოლა იმიტომ მიყვარს, რომ არის ძალიან ადვილი სწავლება და მიყვარს სწავლება ინგლისურის და როცა და დღეს დავიწყე ინგლისურის სწავლება. ინგლისურის გარდა კიდე მინდა რომ ვისწავლო გერმანული. ჩემს კლასშია ყველაზე მხიარული არის სოფია. ყველაზე ცელქია ანდრე. ყველაზე ჭკვიანია ლივიკო. ყველაზე მშვიდია ჩემ მეგობარი ერთ-ერთი არის ძნელაძე ევა. მე ვარ ყველაზე პრანჭია, ლამაზი და ნიჭიერი. ჩემი საყვარელი საგანია ინგლისური. საყვარელი მასწავლებელია ლინდა ხოზროვანიძე. იმიტომ რომ არის ძალიან მშვიდი, ძალიან ნელა გვასწავლის, არ ყვირის და არ არის გაბრაზებული და არის ძალიან საყვარელი. რომ გავიждები, მინდა გამოვიდე ექიმი. ბავშვობაში მინდოდა რომ გამოსულიყავი რაპუნცელი. მე თუ ექიმი არ გამოვედი, მაშინ მე ვიქნები მოდელი. ახლა მინდა რომ ვიყო 8 წლის, იმიტომ რომ არის ძალიან დიდი რიცხვი. სახლში ცხოვრობდი მე, ბებო, მამა, დედა, მამი და დეიდა და კიდევ ერთი მამიდა. მე მინდა რომ მყავდეს 4 და 5 ძმა. ჩემი მამიკო არის სურვილებს რომ მისრულებს, არის კიდევ მორცხვე, არის საყვარელი, არის ჩემი მამა და არის ჩემი სიყვარული. მე ვარ მამიკოს გოგო. დედიკო არის საყვარელი, კეთილი და ლამაზი. მე ვარ ძალიან კარგი დიასახლისი. სახლსაც ვალაგებ და საჭმელებსაც ვაკეთებ.
პირველად საჭმელი რო გავაკეთე, ვიყავი 5 წლის. ეს საჭმელი იყო შემწვარი კვეცი. ჩემი საყვარელი საჭმელი არის ლობია. მე მიყვარს მურთმელების ყურება და ჩემი საყვარელი მურთმელი არის ემილი. მე კიდევ ძალიან მიყვარს მუსიკაც და სიმღერაც. დაკვრა ვიცი ერთ ინსტრუმენტზე. რაზე და პიანინოზე. ჩემი საყვარელი სიმღერა არის მეუშენობა. წავიმღერო? მეუშენობას ვებძვი და ივლისევ ქარია ბულვარში იქ-ველოდები მენატრები. ჯადოსნური ჯოხი რომ მქონდეს ვიმოგზაურებდი ქობულეთში. მე ყვავილებიდან გავარ იას, იმიტომ რომ ჩემსავეთ ლამაზია და ჩემსავეთ გრძნობიარეა. წინა მონაწილემ დამიტოვა ასეთი შეკითხვა. მარიამი რომ არ მერქვას, რა მერქმეოდა? მე მარიამი დამარქვა დედამ და ეს სახელი ძალიან მომწონს. მაგრამ მარიამი რომ არ მერქვას, მერქმეოდა ელისა. ჩემ შვილებს დავარქმევ ელისას, ანას და ნიკას. შემდეგ მონაწილეს უტოვებ ასეთ შეკითხვას. რომელი სუპერწალა გინდა რომ მქონდეს? მე მინდა რომ მქონდეს ქსელების გამოშვების სუპერწალა. ბედნიერება არის დედას რომ ჩაეყუტები და რომ რაღაცას ჩუქნია. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.